მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმი გურჩევს ისე უბრუნდება. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ თამბაქოს მავნებლობაზე. რას იწვევს თამბაქოს ხშირი მოხმარება ჩვენს ორგანიზმში და როგორ უნდა ვებრძოლოთ თამბაქოს? ძალიან საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ახალციხის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ექიმი პროფილაქტიკოსი ქალბატონი ეთერ ხმალაძე გვეტყვის. მოგესალმებით ქალბატონო ეთერ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა შემადგენლობის არის თვითონ ეს თამბაქო და რატომ არის საზიანო ჩვენი ორგანიზმისათვის? მოგესალმებით. Мы ფიქრობ რომ ეს ძალიან აქტუალური თემაა დღეისათვის და ნამდვილად სასურველი იქნება თუ რამოდენიმე გავივლით რამოდენიმე საკითხს ამასთან დაკავშირებით. რჩევებსაც ვიმიმართ. და ასევე რჩევებსაც, რა თქმა უნდა, სასიკეთო რჩევებს იმისათვის, რომ ვიყოთ ჯანმრთელები, ვიყოთ აქტიურები და ამავე დროს ვიცხოვროთ ცხოვრების ჯანსაღი წესით. Ну, рад შეეხება сигарец, როგორც ვიცით, თამბაქო, просторат, რომელსაც მოიხმარს მოსახლეობა და რომელიც აქტუალურია და ხშირი მოხმარების საგანს წარმოადგენს მოსახლეობისათვის, ქალებისათვის, მამაკაცებისათვის და მოზარდებისათვის, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზმისათვის საზიანოა იმ გაგებით, რომ მოდით დავიწყოთ აქედან. დავაკვირდეთ ჩვენ თითოეული ჩვენს მიერ ნაყიდი, ვთქვათ, თამბაქოს კოლოფს და რა წერია ზედ, რომ მის შემცველობაში არის კუპრი 8 მილიგრამი, ვთქვათ, ნიკოტინი 0.6 მილიგრამი და ხუთავი აირი 9 მილიგრამი. აი, აქედან ჩანს თუ რას მოвихმართ ჩვენ. ზოგადად ეს რაც ჩანს თვითონ ყოველ კოლოფსზე წარწერით. უნდა დავხედოთ და აუცილებლად გავითვალისწინოთ მისი მოხმარების დროს. ამავე დროს ცნობილია, რომ თამბაქოში 7000-ზე მეტი მავნე ნივთიერებაა, მათ შორის არის დარიშხანი, ციანიდი, პოლონიუმი, ტყვია. 250-მდე კანცეროგენული ნივთიერებაა, ეს ის ნივთიერებები, რომლებიც კანცეროგენული ნიშნავს და ისეთი ნივთიერებები, რომლებიც იწვევენ სიმსივნურ დაავადებებს სხვადასხვა ორგანოებში. ამავე დროს არის მასში ორი უძლიერესი რადიოაქტიური ნივთიერებაც, რომელიც არასასურველია ორგანიზმისათვის. დადგენილია მეცნიერების მიერ, რომ თუ ადამიანი წელწადში კოლოფ ნახევარს ეწევა, წლის განმავლობაში ფაქტიურად ის იღებს გულმკერდის არეში დაახლოებით 300 რენტგენის ტოლფას დასხივებას. აი, აქედან გამოვიტანოთ დასკვნა, თუ რამდენ მხრივი ზარალი შეგვიძლია მოგვიტანოს ორგანიზმისათვის თამბაქო. გასა სხვადასხვა სიმსივნური დაავადებებისა ძალიან მარტივად გულის დაავადება, გულის სისხლთა დაავადებებიც იყოს, ხო? კონკრეტულ დაავადებებზეც რომ ვისაუბრეთ, სიმსივნურისა. დიახ, რა თქმა უნდა. თამბაქო, როგორც ვთქვით, მავნეა, მას ორგანიზმისათვის მოაქვს ზიანი და პირველი შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ძირითადად რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს მან, ხო? რა თქმა უნდა, პირველად და პირველ რიგში დგას სასუნთქი სისტემა, ბრონხები, ხორხი, ფილტვები, რომელიც დასაწყისში მხოლოდ მარტივი სიმპტომებით შეიძლება გამოვლიდებოდეს მათი დაზიანება, ყველა ნახველით, თქვათ, და შემდგომ უფრო მიდრეკილება სასუნთქი გზების რესპირატორული დაავადებებისადმი, ფილტვების ანთებებისადმი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აუცილებლად გულსის ძარღვთა სისტემა, რომელიც არანაკლებ პრიორიტეტულია დღევანდელ ყოფა ცხოვრებაში, შეიძლება გამოიწვიოს შაქრიანი დიაბეტიც, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყოს სხვა ქრონიკულ დაავადებებს, სისხლძარღვების დაავადებებს, ვთქვათ, ენდოტერიტებს, რომელიც არანაკლებ საზიანოა ორგანიზმისათვის, ფილტვის კიბოს, რომელიც საბოლოოდ
მეტად დამღუპველია და ფაქტიურად ეს არის სიმსივნური დაავადება, ყველა სიმსივნური დაავადების ყველაზე მძიმე ფორმა, რომელიც სიცოცხლეს ადვილად უსწრაფის ადამიანს და რამოდენიმე თვეებში ვთქვათ. თფილტვის სიმსივნე ძვლის დაავადებებს და ასე შემდეგ. წემის პროცესი, წემის პერიოდულობა აუცილებლად წლების განმავლობაში უნდა იყოს, რა ხანგრძლივობა უნდა იყოს, რომ ეს დაავადებები გამვითარდეს, თუ ეს ადამიანის ინდივიდუალურად არის მოკლედ ეს ყველაფერი, რომ ეს ორგანიზმზეა დამოკიდებული, როგორ ხდება? რა თქმა უნდა, სიგარეტე იწვევს გარკვეულ სენსიბილიზაციას ორგანიზმის და დაავადებების ჩამოყალიბებას ჭირდება წლები, თვეები, თქვათ თვეები, დღეები, თვეები, წლები. და რა თქმა უნდა, იმის მიხედვით თუ რას ისწრაფით, რომელი პათოლოგიით გამოვლინდება ეს რომელიმე ორგანოში ან ორგანთა სისტემაში, ეს აუცილებლად არის დამოკიდებული ჩვენ როგორც ვიცით, ავადობას იწვევს სხვადასხვა ფაქტორები, ხომ შიდაგანი ფაქტორები, გარეგანი ფაქტორები, იწვევენ ქიმიური ნივთიერებები, რადიოაქტიური ნივთიერებები, ბიოლოგიური ნივთიერებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და საბოლოოდ ვიტყვით, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ასევე გენეტიკა, რა თქმა უნდა, და აუცილებლად კონსტიტუციური მოწყობა. არის ადამიანები, რომლებსაც აქვთ გარკვეული შეუვალობა და მეტი გამძლეობა, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული დაავადების მიმართ. სწორედ აი ამ დაავადების გამოვლენის დრო და ხანგრძლივობა, რა თქმა უნდა, გენეტიკური ფაქტორი დღესდღეობით ყველაზე ძლიერი ფაქტორია, რა თქმა უნდა. თუმცა სიგარეტის მოწევა, ეს არის მამნეჩვევა და ის გენეტიკური კურათ არ გადაეცემა, შეიძლება იყოს мама დედა აქტიური წევრი, მაგრამ საერთოდ არ უნდოდეს სიგარეტი, მაგრამ რაღაც გარკვეული დაავადების შემთხვევაში და თითქმის უამრავ დაავადებათა შემთხვევაში გენეტიკურ ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ სწორედ ამ სიგარეტის მამნეობით ვასწრაფებთ რაღაც გარკვეულ დაავადებების ჩამოყალიბებას და არასასურველ ეფექტებს. თქვენ ახსენეთ, არაერთი დაავადება რამდენად მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, თამბაქო. მე ვიტყოდი, რომ ის მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, რა თქმა უნდა, იწვევს ნერვული სისტემის, ვთქვათ, მე უფრო ვიტყვი, რომ ალბათ აგზნებადობას, თუმცა ხა სიგარეტს ხშირად იყენებენ იმისათვის, რომ ვთქვათ, დამშვიდნენ, დაწყნარდნენ. ეს მიკრო რეალობაა საზოგადოებაში ქალბატონო. Ну, ეს არის განწყობა, იცით, როგორი განწყობით, თუ მიჩვეული ხარ, ვთქვათ, რომ აი სიგარეტს დავლევ და მე სიგარეტს მოვწევ და მე დავწყნარდები, ეს ვთქვათ ეს ფაქტორია. ან კიდე ძალიან წყნარად ვარ, მაგრამ მე მინდა ჩემი ეიფორიისთვის, რომ მე ვიგრძნო უფრო კარგად თავი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ნარკოტიკული თრობა სიგარეტით, მაგრამ აი ეს ეიფორია, რაც მე მომწონს და მსიამოვნებს, თუნდაც აი ამ დონეზე. ალბათ მომენტში სიამოვნებს მოტივირებისთვის, დიახ. და მე უკვე მესამე ფაქტორი, ეს არის მიჩვევა. როდესაც ეჩვევი და გინდა ამ დროს, ამ წუთს, ამ წამს, თქვა და მე გინდა ისე, რომ თქვათ, არ ყოფნეს ერთი კოლოფი, არ ყოფნეს ორი კოლოფი და ეს რა თქმა უნდა ძალიან არასასურველი მომენტია. ბოლო პერიოდში არსებობს ასეთი სტატისტიკაც, რომ მოიმატა წელთა რაოდენობა ქალებში, ქალების რიცხვი გაიზარდა. ზოგადად აი ეს დაავადებები, ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ ქალბატონო ეთერ, ქალებში უფრო ასე ვთქვათ მწვავედ ვლინდება თუ კაცებში, თუ ეს ამას ესეც არ არის დამოკიდებული სქესზე, თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, აი მოდით კიდევ მეუბრუნდეთ იმ სხვა რაღაც ფაქტორებს და კიდევ რაღაც გარკვეული სტატისტიკური მონაცემები ჩამოვაყალიბოთ. მაგალითად, როგორც თქვით, რომ დიაბეტის განვითარების, ვთქვათ, მაღალი პროცენტს მოიცავს, ვთქვათ, თამბაქოს მოხმარებელთა შორის მაღალი პროცენტია დიაბეტის განვითარების და იგი შეადგენს 61%, ვთქვათ. 25-ჯერ მეტია ფილტვის სიმსივნე, ანუ ტიპო იმ ადამიანებში, რომლებიც არიან წევლები. დიახ. 2-დან 4-ჯერ მეტია ინფარქტის შემთხვევები წევლებს შორის. და აი ამ დაავადებებში უნდა ითქვას, რომ ვთქვათ, გარდაცვლილთა რისკიც მეტია და ქალებისათვის, ვთქვათ, მწვავე ინფარქტით გარდაცვალების
ასე ვთქვათ, ხანგრძლივობა, ვთქვათ, სიცოცხლის ხანგრძლივობა შემცირებულია 13%-ით, ხოლო მამაკაცებში 14%-ით. Და ამავე დროს ისიც უნდა ვთქვათ, რომ ვთქვათ, აი ესეთი სტატისტიკით, რომ თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით ყოველ 6 წამში ერთი ადამიანი იღუპება და წელიწადში 11,400 და უფრო მეტიც ალბათ, იმიტომ რომ აი სწორედ ამ მიზეზით, აი ამ ფაქტორით შეიძლება ქონდეს ესეთი არასასურველი სტატისტიკა. საინტერესო რას იწვევს თამბაქოს, რა იწვევს, უფრო სწორედ რას იწვევს თამბაქოს მოხმარება ორსულებში, რამდენად დაისახება ეს ნახობზე? რა თქმა უნდა, არასასურველია ორსულებში თამბაქოს. დიახ, რა თქმა უნდა, უნდა ძალიან თავი შევიკავოთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დედობა ეს ისეთი პროცესია და ორსულობა ეს ისეთი მდგომარეობაა, რომ ჩვენ ყველანაირ მავნე ჩვევას უნდა დავანებოთ თავი იმისათვის, თუ გვინდა რომ მივიღოთ ჯანსაღი და ჯანმრთელი ნაყოფი. ჯერ ერთი, მეორეც ის, რომ არ ქონდეს ბავშვს არ დაყვეს თანდაყოლილი ისეთი პათოლოგიები, რომლებიც შემდგომ არასასურველია როგორც მშობლისთვის, ასევე ყველასთვის. ჩვენ გვჭირდება ჯანსაღი თაობა და რა თქმა უნდა ძალიან აქტიურ მომხმარებელს ფეხბურთზე ქალ შეიძლება დაემართოს ნაადრევი მშობიარობა, ან კიდე ჩამოყალიბდეს მცირე წონიანი ნაყოფი, სუსტი და უსუსური ბავშვი, ან შეიძლება ადგილი ქონდეს კრათშობადობას, ან შეიძლება ჩამოყალიბდეს ბავშვებში ისეთი დაავადებები, რომლებიც შემდეგ ვთქვათ ლიმფომის სახით გამოვლინდეს, ან თავის ტვინის სიმსივნის სახით, ან სხვა რაიმე პათოლოგიის სახით, რომელიც რა თქმა უნდა არასასურველია. ამიტომ ყველა ფეხმძიმეს და მეძუძურქალს ურჩევ, შევეხვე წები და დავარიგებ, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს მამნეჩვევა არ მოვიცილოთ, თუნდაც იმ მომენტში, როცა ჩვენ მემზოდებით ძალიან დიდი პასუხისმგებლობით დედობისათვის და შვილისათვის. ვიდრე ჩვენ უკვე დავიწყებდით საუბარს, როგორ დავაღწიოთ, ასე ვთქვათ, თამბაქოს თავი, მაინტერესებს კიდევ ბავშვებთან დაკავშირებით, მოზარდები ძირითადად ადრეული ასაკიდან იწყებენ თამბაქოს მიღებას. აი აქედან რა რისკები არსებობს, რა დაავადებები შეიძლება გამვითარდეს და სადამდე შეიძლება მივიდნენ ეს ბავშვები, ვინც ადრეული ასაკიდან იწყებენ თამბაქოს მიღებას? რა თქმა უნდა, მოზარდი ორგანიზმის ისეთი პროცესია, როდესაც ბავშვი იზრდება, მას გარდატეხის ასაკი აქ ხდება, რა თქმა უნდა, მისი ჩამოყალიბება, გონებრივი, ფიზიკური, ჰორმონალური, ყველა მხრივი ჩამოყალიბება. და რა თქმა უნდა, როდესაც სიგარეტს იწყებ ამ ასაკში, რა თქმა უნდა, ის ორგანოთა სისტემებზე მეტად ტოქსიური იქნება, რა თქმა უნდა, მეტდაზიანებებს გამოიწვევს და შემდგომში, უკვე შემდგომ ასაკში, უფრო მეტ პათოლოგიებს მოგვცემს. რა თქმა უნდა, იქ ადგილი აქვს იმუნიტეტის დაქვეითებას, იქ იგივე სასუნთქი გზების ხშირი ავადობა აუცილებლად. თუ არასასურველი კვებას დაემატა მას და არასასურველი სოციალური გარემოებებიც, ძალიან ადვილად შეიძლება განვითარდეს სოციალური დაავადების სახით ისეთი თუნდაც ვერაგი დაავადება, როგორიც არის ტუბერკულოზი, და შესაბამისად გულსისტემთა დაავადებები, გულისუკმარისობები, ჰაერისუკმარისობები, ასთმური კომპონენტი ჩამოყალიბდეს, ხელი შეუწყოს მას სხვადასხვა ფაქტორებმა, როგორც თქვი გენეტიკა, თქვათ, იქ ალერგიულმა ფონმა, თვითონ ამ შხამმა. და რა თქმა უნდა, ეს არასასურველ ეფექტს მოგცემს ბავშვთა განვითარებისათვის, მის სრულყოფილი ძვალსახსროვანი სისტემის განვითარებისათვის, მხედველობისათვის. და ამიტომ სასურველია, რომ ყველა ნებისმიერ ორგანოზე და ყველა ნებისმიერ ორგანოზე, დიახ, საშვილოსნოზეც მოქმედებს, საშარდე გზებზე, საშარდე სისტემაზე, თითქმის ყველა ორგანოზე მისი შემადგენელი, მა
მავნე ნივთიერებები ყველგან შეიძლება დაილექოს, დავიწყოთ ტყიდან, დავიწყოთ დარიხჩანიდან, ციანიდიდან და სხვა დანარჩენი მავნე მინარევები და რომელიც ჩვენ ვიცით რომ ყველაფერი ეს შეიძლება გახდეს მერე რაღაცა გამოუსწორებადი დაავადების მიზეზი, რომელიც სიცოცხლისათვის საფრთხეს შეუქმნა, სიცოცხლისათვის საფრთხეს შეუქმნას იგივე მოზარდს ადრეულ ასაკში და არა შუახნის და შემდგომ ასაკებში. გასაგებია. რაც გვაქვს აგრეთ წოდებულ პასიურ და პოტენციურ მწევლებსაც ეძახიან, მათ ვინც არ ეძებიან, თუმცა მათ გვერდით არიან, ვინც ეწევა. რამდენად არიან აი ამ დაავადებების რისკ ქვეშ ეს ადამიანები, ქალბატონო ეთერი? როგორც ცნობილია, პასიური მწევლები არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ, აგრძელებენ ურთიერთობას მოსახლეობამ კარგად იცის მწევლების გვერდით. ეს იქნება სახლში, ეს იქნება საერთო თავშეკრის ადგილზე, სამსახურში თუ ნებისმიერ გასართობ ცენტრში და რა თქმა უნდა, ყველამ იცის, მაგრამ მე ერთხელ კიდე მინდა შევახსენო ჩვენს მოსახლეობას, რომ პასიური მწევლი ეს უფრო უარესი მდგომარეობა ამ ადამიანისათვის, ვინემ ის ვინც ეწევა, ასე ვთქვათ, პასიური მწევლი უფრო მეტად წამლავს სხვას და უქმნის რის ფაქტორებს ყველა იმ დაავადების განვითარებაში, რომელიც ჩვენ თქვით, ვთქვათ, იგივე დაწყებული გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, სისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი დაავადებები, თავის ტვინის სიმსივნეები, სიმსივნეები, ფილტვის სიმსივნე და ასე შემდეგ. ამდენად პასიური მწევლი უფრო ზარალდება, ზიანდება და მეტი სიფრთხილე მართავს მათ მიმართაც ჩვენს თვითონ მწევლებსაც და პასიური მწევლებს. თუმცა ნებისმიერ ყველა ჩვენგანი პასიური მწევლები გამოვდივართ მაინც. დიახ, იმიტომ რომ ყველა თავშეკრის ადგილები, გასართობის ცენტრი იქნება თუ ასე შემდეგ, ვთქვათ, თუნდაც რაღაც ღირსშესანიშნავი დღეები, სადაც არ უნდა მოხვდეთ რომელ ნებისმიერ აი კლასის, ასე ვთქვათ, თუნდაც ფეშენ დაწესებულებაში, იქ აღო გამოხვალ აუცილებლად გაშენთილი სიგარეტის ბოლით. და კითხვა, რომელიც არ მარტო ახლა ჩვენს გადაცემაში უნდა დაისვას, საზოგადოებას ძალიან დიდი ხანია აქვს ეს კითხვა და აწუხებს, როგორ ვებრძოლოთ თამბაქოს. როგორ შეიძლება ავირიდოთ თავი, ავარიდოთ თავი თამბაქოს, როგორ უნდა ვებრძოლოთ ამისთვის, რაიმე კონკრეტული გზები თუ არსებობს, აი ამაზე რომ გვესაუბრეთ, ქალბატონო ეთერი. დიახ, აი ამ ჩვენ დონეზე ვთქვათ, თუ არ ჩავთავთ სხვა რეგულაციებს, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო მეტად უნდა გავააქტიუროთ ყურადღება, ეს იმიტომ კი არა რომ შევაშინო, დავაშინო და შიში სინდრომი ჩამოვაყალიბოთ მოსახლეობაში, არა, ეს უბრალოდ იქნება ჩვენი კეთილი რჩევა იმისათვის, რომ მათ დაგვიჯერონ, თუმცა ხა მე ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც ინტელექტუალურადაც ისეც ასე ძალიან განათლებულია, ძალიან კარგად იცის, რა ზიანი შეიძლება მოუტანოს თამბაქომ ადამიანს, მაგრამ უბრალოდ ელემენტარულად მას არ უნდა ან არ შეუძლია. მოდით აქ უკვე ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენს ფსიქოლოგიურ განწყობაზე, ჩვენს სურვილზე, დაბონდომებაზე. მოვინდომოთ, ვაკეთოთ ის, რაც ჩვენთვის სასარგებლოა, ვისეჟნოთ, ვირბინოთ, ტურიზმს მიმართოთ, ვიმოგზაუროთ თუ გაქვს საშუალება და თუ არა და ისეთი ბუნება გაქვს, რომ ექსკურსიები და ჯანსაღის ცხოვრების წესი, სასეირნო სასიამოვნო გასვლები და ნებისყოფა. მოვინდომოთ, რომ არ, ნუ რა თქმა უნდა, არსებობს მედიკამენტებიც, რომლებიც სიგარეტის მოწევის სურვილს კლავს ადამიანში, ესეთი ტაბლეტებიც იყიდება და იყენებენ მათ ადამიანები, რა თქმა უნდა, თუ ვისაც ჭირდებათ, მაგრამ მე მგონი აქ კეთილინება მხოლოდ და მხოლოდ, მხოლოდ თითოეული ადამიანის კეთილინება და განწყობა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსა ხური ამ კუთხით რასაკეთებს, თუ გაქვთ რაიმე ღონისძიებები ან არ ვიცი რამე ესეთი აქტივობები იმისათვის, რომ რაღაცნაირად შემცირდეს მწევლთა რაოდენობა, თუნდაც ჩვენთან ამ გარემოში, სადაც ცხოვრობთ? კი, ჩვენი სამსახური, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობით, მეშვეობით, რომელსაც აქ დარაჩავს ჩვეულებრივი ვებგვერდი ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობა და სადაც უამრავი ღონისძიებები, ტელეგადაცემები ტარდება ამ ხასი, ამ
საკითხის ირგვლივ არაჩვეულებრივი რეაქცია საუბრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამავე დროს მაგალითად 29 მარტს საქართველო თამბაქოს გარეშე ასეთი დღე იყო, თუმცა არსებობს თამბაქოს დიახ მსოფლიო დღეც. აი ამ დღეებთან დაკავშირებით ისედაც როდესაც ჩვენ გვაქვს შეხვედრები მოსახლეობასთან ჯანსაღ ცხოვრების ჯანსაღი წესის პროპაგანდის თვალსაზრისით ჩვენ აუცილებლად პირველ პრიორიტეტად ვაყენებთ აი თამბაქოს მავნეობას და აი იმ დღესაც ზუსტად ჩვენ შევხვდით მოსწავლე ახალგაზრდობებს ოპის არის სტუდენტებს ქალბატონმა ბელამ აქტიურად ჩაება ამ ჩვენ აქციაში და იქ საინტერესო საუბრები გამართა ცხეთაშორის იყო კითხვებიც ახალგაზრდებიდან უმრავლესად ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ და ეს ძალიან საინტერესო იყო და რაღაც შეკითხვებიც დაისვა გავედით ასევე ობიექტებზე გავედით სადაც ხშირი თავშეყრის ადგილები ვთქვათ იგივე ბანკებთან სადაც ხალხია გარეთ ასევე სალონებში შევიხედეთ ქალთა და მამაკაცთა და გავაცანით ეს რამავნეობა მოაქვს თამბაქოს და კიდე რა რეგულირება მოხდება სახელმწიფოს მიერ და რა კანონებზე უნდა კითხოთ ქალბატონო ეთერ 1 მაისიდან უკვე შევა ეს კანონი ძალაში როდესაც ასე თქვა თავშეყრის ანუ შენობებში აიკრძალება თამბაქოს მოხმარება თქვა როგორ ფიქრობთ რამდენად შეუწყობს სახელმწიფოს ეს ახალი კანონი ეს რეგულაცია ხელს იმას რომ შემცირდეს თუნდაც წევლთა რაოდენობა ჩვენ საზოგადოებაში მე ვფიქრობ რომ ეს არაჩვეულებრივი კანონია ამ კანონით მიღებული ზომები რომლებიც ითვალისწინებს იმას რომ აიკრძალოს თამბაქო გარკვეული პუნქტების მიხედვით აქ თქვა თუ საჭირო იქნება ამას ჩამოყალიბდებით ეს აუცილებელია იმ პოზიციიდან და ძალიან საინტერესო და მისაღებია ჩვენთვის ყველასთვის მოსახლეობისთვის განსაკუთრებით პასიური მწველებისთვისაც იმდენად რამდენადაც ნაკლებად მოვწავნათ ჩვენს ორგანიზმს თამბაქოთი და გვექნება ამავე დროს კანონისადმი უნდა ვისწავლოთ ასევე კანონისადმი პატივისცემა და დავიმორჩილოთ მას უნდა ვიყოთ კანონმორჩილები თუ ვიქნებით კანონმორჩილები აუცილებლად ეს კანონი მოგცემს საშუალებას რომ გატარდეს ის ღონისძიება რომ მოსახლეობა დავიცვათ აი ამ მავნე აირისაგან რომელიც ათჯერ მეტად აბინძურებს კიდევ ერთხელ გავემეორებ ვინემ თქვათ ტრანსპორტი რომელიც გამბოლქავს თქვათ მანქანის გამონაბოლქვი ჰაერს ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება ქალბატონო ეთერ და ბოლო კითხვას დაგისვამთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ბოლო რჩევები რომ მივცეთ თამბაქოსთან შესახებ თამბაქოსთან დაკავშირებით განსაკუთრებით მათ ვინც არიან აქტიური მომხმარებლები თამბაქოს და დავასრულოთ გადაცემა. დიახ, განსაკუთრებით აქტიურ მომხმარებლებს მოუწოდებთ რომ აი ამ კანონებს მორჩილი იყვნენ, რომელიც რა თქმა უნდა 2018 წლის 1 მაისიდან შევა, ამიტომ ის გრძალავს მოწევას შენობა ნაგებობებში, საგანმანათლებლო დაწესებულებებში, კულტურულ დაწესებულებებში, სამსახურებში, ტრანსპორტში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ასე შემდეგ და თუ კი ეს დაირღვევა მეორე უკვე არის სანქციები 100 ლარით ფიზიკურ პირებზე 50 ლარით ადამიანზე იმის მიხედვით სად მოწია 500 ლარით 1000 ლარით და ასე შემდეგ გარდა აი ამ კანონით მიღებული ну რა თქმა უნდა თუ ვინმე არ დაემორჩილება შეუძლია ადამიანმა სხვა თქვათ იგივე პასიურმა წევლმა ან სხვა ადამიანმა შეიძლება დარეკოს და 112-ს მიმართოს ამასთან დაკავშირებით რომ მიიღონ ზომები ისეთი ადამიანების მიმართ, ვინც არიან ურჩები და არან კანონმორჩილები ამ კანონის მიმართ. მაგრამ ჩემი კეთილინება და რჩევა მაინც ის იქნება, რომ ვიყოთ ძლიერები, მოვიცილოთ მავნეჩვევები ჩვენი ცხოვრებიდან. ერთ-ერთი მავნეჩვევა სწორედ ასეთი არის თამბაქო. მეტად გაუფრთხილეთ ჩვენ ორგანოებს, ორგანოთა სისტემებს, ვიყოთ ჯანმრთელი დედები, ჯანმრთელი მამები და შეკვეთ ჯანმრთელი შთამომავლობა. დიდი მადლობა. ეს აუცილებელია. დიდი მადლობა ქალბატონო ეთერ. ასე იმედი მაქვს რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი დაინტერესდა ჩვენი გადაცემით და მიიღო საინტერესო რჩევებიც, ასე რომ მოიშორონ მავნე ჩვევები და იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ექიმი პროფილაქტიკოსი თერხმალაძე, რომელიც საინტერესო თემის შესახებ საინტერესო რჩევები მოგცა დღეს ჩვენ თამბაქოს
მავნებლობაზე. საუბრობდით და გამშვიდობებით ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.